მაგრამ ნატალია მოისვენკო 911-ის ოპერატორი. გუშინ საღამოს 8 საათზე ჩვენთან შემოვიდა ზარი. მე ავიღე ტელეფონი. აღელვებული ხმა იყო. და ხმის კანკალით მეუბნებოდა სასწრაფოდ ამის სამარხზე მოგვაკითხეთ. მე და ზოია ბავშვს ასეილებდი. ნარა ტყეში როცა ამა ძირთაგდებული ადამიანი შევრიში. სად? სუნთქავ პოლიციას გამოვიდოდი. ფაზარ ტელეფონი. აი ექიმო აგერ არის. რა ვთქვი? სადაა? უახლოს ჩერენ ფერეხებს. ვიცი. ვერა